ის ხალხის არ არის ვიღაცას რო შევეკითხა. ზუსტად ორი კაცისთვისაა გათვლილი ეს. ანუ ერთ კაცს ეს მთლიან დააღნაღნებს. ესო მარტო შეჭამა 20 ლარა? ეს ორი არა ერთიცა. ნუ თითო ღის 20 ლარი რა. არა, აი ეს რაღაცა რო. ნუ ესე იგი მოახ. ნიტო ჯარში გვაჭმენ ეს პერლოვკა ხო არ არის? მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს რა. ეს გემრიელია. კარტოფილი გემრიელია. ეს მომეწონა, ეს მომეწონა. ნუ რა, შემწვარი კაი რა გვერდება. ეს არ მომეწონა. და არც ეს. ეგ შეჭამე რო? არა, კოზით აიღე და ესე შეჭამე რომ დაღიჭვის თავი ქონდეს, აბა ნახე. მოკლედ სპეციფიკური საჭმელია რა. აი ქართველებისთვის უცნაური. რა ცუდია? როგორ შეუძეს მიადგები და ჭამ რა. უმიდოში რა კი ზგემო აქ რაღაც საბეცნიერებას. ოიმე.